თუ საკვები ან ნებისმიერი სხვა რამ ერთხელ მაინც გამოგიძახებიათ, ალბათ მარტივად შენიშნავდით, რომ კურიერები ძირითადად მოპედებსა და სკუტერებს იყენებენ. Თუმცა არა მხოლოდ კურიერები. Ქალაქში პარკირების სიმწირისა და საცობების გამო ხალხი გადაადგილების ალტერნატიულ საშუალებას ეტანება. Ამ არჩევანთან ერთად გაიზარდა ავტოსაგზაო ინციდენტების რაოდენობა და შესაბამისად ფატალური შემთხვევებიც. Არის თუ არა ჩვენი ქვეყანა მზად ამ სიახლისთვის და არსებობს თუ არა რაიმე რეგულაციები მოპედსა და სკუტერის მძღოლებისთვის. Მოძრავი საფრთხის უსაფრთხოების პერსპექტივას დროებისთვის ანი არველაძე საუბრობთ. Ერთეცვესტი ამადგილას ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. Სამაშინო ტაქსის მძღოლმა მოპედს გზა ჩაუჭრა, მოპედზე მჯდომმა ორმა ადამიანმა წონასწორა და შეინარჩუნა და ისინი ამოწყდნენ. Თემქაზე დაახლოებით ამ ადგილას 33 წლის მამაკაცი მოპედს მართავდა, რა დროსაც მას სწრაფად მომავალი ავტომობილი დაეჯახა. Მამაკაცი საავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა გადაყვანისთანავე ის გარდაიცვალა. Ბოლო ავტოსაგზაო შემთხვევა ამ ადგილას მოხდა. ახალგაზრდა მამაკაცი მოპედით მოძრაობდა, რა დროსაც მას დისტრიბუციის მანქანა დაეჯახა. Მამაკაცი მრავლობითი დაზიანებით საავადმყოფოში გადაიყვანეს. Თბილისის გადატვირთული მოძრაობით სასოწარკვეთილი მოქალაქეები ალტერნატიულ ტრანსპორტზე გადასხდნენ. Მოპედები და სკუტერები თითქოს ქალაქის სატრანსპორტო სისტემის სრულფასოვანი წევრები გახდნენ. Თუმცა მათი გზებზე გამოჩენა სასოწარკვეთილებაში ავტომობილის მსხვილებს აგრძნობს. Არც ერთ ვირუს არ წაუღია იმდენ სიცოცხლე, რამდენი საგზაო შემთხვევა. Საქართველოში მოპედებსა და სკუტერებს კანონი არ არეგულირებს. Ერთადერთი რაც მათ მფლობელებს მოეთხოვება არის ჩაფხუტი და სიფხიზმე. Ქალაქში დადგენილი გადაადგილების წესების დარღვევისას მათ ჯარიმა არ ეკისრებათ და ხშირ შემთხვევაში გაურკვეველი რჩება კანონის დამღობის ვინაობაც. Სანამ რენიშნების არ არსებობის გამო მოპედის მოპარვის შემთხვევაში მისი პოვნა ფაქტობრივად შეუძლებელია. Არ არსებულ რეგულაციებს ემატება ისიც, რომ მოპედს ან სკუტერს ხშირ შემთხვევაში არასრულწლოვნები მართავენ. 10, 11, 12 წლის ბავშვები დადიან მოპედით და არ იციან როგორ უნდა გადაადგილდნენ და ნუ მშობლებსაც მოუწოდებ იმისკენ, რომ აუცილებლად შვილებს მის ერჩევა იმისა, რომ ცენტრალურ ქუჩებზე არ გავიდნენ. მოპედს ყველა ვარიანტში ჩვენ ერჩევა იქნება, რომ აუცილებლად აიღონ მართვის მოწმობა და საჭიროა იმისთვის, რომ ხდება ქუჩებში, ნუ მოპარვა ხდება, ბევრი შემთხვევა არის იმის, რომ იპარავენ მოპედს და უკვე მერე ვერ პოულობენ ან რაღაც არ აქვს შესაბამისი ნომერი, შესაბამისი ვინკობი. Საქართველოს პარლამენტში უკვე დიდი ხანია განსულას ელოდება კანონპროექტი, რომლის ერთ-ერთი კომპონენტი მოპედებისა და სკუტერების მოძრაობის დარეგულირებას ეხება. დოკუმენტი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების მოთხოვნებს ითვალისწინებს, თუმცა პარლამენტი მის განხილვას არ ჩქარობს. ეს კანონპროექტი მრავალი კომპონენტისგან შედგება და თუნდაც ის, რომ სიჩქარის გადაჭარბებაზე ქოლათა სისტემის მიმა კამერებზე იქ მოპედების რეგისტრაცია, ეს ყველაფერი რაღაც ერთიან სურას მოგვცემდა, რაც რა თქმა უნდა საგზაო სარტყლების მდგომარეობას გაუმჯობესებდა და დღევანდელი მდგომარეობა, რაც აქვს, ფიქრობ, 20-30% მაინც უკეთეს გვექნებოდა ამ კანონპროექტის მიღებით, თუმცა როგორც ხედავთ, ეს კანონპროექტი ჯერ ამ ეტაპზე არ არის მიღებული და ველოდებით მოუთმენლად, როდის იქნება ამის განხილვები, რომ ჩვენც რა თქმა უნდა მხარი დაუჭიროთ ამ კანონპროექტის მიღებას. ინიციატორი ერთ-ერთი თვითონ შსს იყო, რომ შემოსულიყო ეს რეგულაციები, როგორც მინიმუმ ევროპას უნდა დავეციოთ ამ ხრივას. გვჭირდება სარეგისტრაციო ნომრები და გვჭირდება მინიმალური მართვის მოწმობა, ანუ მხოლოდ თეორიული ნაწილი, რომ ეს თეორიული ნაწილი ის წითელ და მწვანეს არჩევდეს მაინც მძღოლი, რომელიც სკუტერს მართავს და შემხვედრზე რო არ უნდა შევიდეს, ამ გზალავნიშნებზე რო არ შე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ მინიმალური თეორია მაინც უნდა იცოდეს, მაგრამ პასუხი მოეთხოვოს მას. Ეს კანონპროექტი ისევ პარლამენტში დევს განსახილვად. მოპედების მძღოლების აზრი რეგულაციებთან დაკავშირებით ორად იყოფა. ყველაფერს და რეგულაციას ისვლელე, მაშინ ველოსიპედსაც რეგულაცია უნდა დაუწესო, მაშინ თვით მორიალა თუ რა ქვია, იმასაც რეგულაცია უნდა დაუწესო. ეს არის უბრალოდ შეგნების ამბავი, რომ რაღაც წესებს უნდა დაემორჩილო, რაღაც კანონებს უნდა დაემორჩილო, რომელიც შეიძლება არ იყოს გაწერილი ფურცელზე. ელემენტარულია, შენ სიცოცხლეს არ უნდა შეუქმნას საფრთხე და არ უნდა შეუქმნას საფრთხე სხვის სიცოცხლეს. ამ ტიპის ტრანსპორტი, როგორც არ უნდა არ გვინდოდეს, რომ აღიარო ტრანსპორტად, მაინც ტრანსპორტია გადაადგილების საშუალება, რომელიც არც თუ ისე
tabalicic care te mozdra obza, arstui se iulia, misi martor, arstui se minimum, tu nas orobi da cerea pșideva, mase, da, ratkma, onda arstui se minimum, misi mzgoli, una polobdes, minimalur, ce od nas mai însă, misa martava, da, ratski de upromnișnul lovania, unda i cnobdes, sagzaut, esep, sadras, argos, sadras, argos. Ertian, poziția ze, arst automobilism, scholobiarian. Pragas elementarul imodrobi se sebi unda i sudne, da, bevger mine hapso, martiu situația și avaria și te vine acum. Când ne-ați zis, Marcus, mă trebuie să fie ce-i Sahezia rom, titi kalakebis, sebze ahali monacilai bicin debian, rați mudrobis, esada tradiția ze gaulene sahtens. Ahlam tavarierom, am cuvântul scada scotelabis, mimrebebi arsebut slujobeb staețion, dar amit sebze sikutilianobis maciune bleșiem sirebașeut onheli. Ei cam de seara, sakartvelos parlamenti, am canum de bobas, ca nihilos, dar garcoul regulație bișema, aiaset mopedept, dar ca și robitrom, sacerul a martuis moțmoba. Da, să nu mă nișnebi, mai am de visargat, mă pșem trăvit, da, ca la ce mi-i pirul, îmi stă uba, ikneba roga, da, o adgul de mopedit, da, din rogor cucu, ca ugeți, ugeți, ne-n zanin, musa herhebeli, transport iarista, imedim oxrom, ce am și index, ugeți, sa au trebuit na hotel, ce mi-i bulga să ir neba, ikneba mopedit. Ca să-mi snaura din urep, smagram, arta uibnevi, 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 ca să-mi sna